خوده ده راکه بیده ده هره میشوز وارجی شو شرا گره خواه رابطی ده نورمال خواه خوار کرگت خواه کلا پره ریگزی کهی ده رامی هایی مرچه بی میره سخشی اول تا سمسا خوشی اول رئیستی هره پری اخل شنسکه رخته با როგორ ჩაიარა დღემ, როგორ არის მდგომარეობა ოკეანის გაღმა? რა ვიცი, დედა, ახალგაზრდულად არის ყველაფერი ხილო. ეხლა დავაძინე ბავშვები და დავწექი მეც. ეს მაქსი ძალიან ცელქია, ისეთ რამეს მოიფიქრებ ხოლმე ხატახან. გვაოცებს ყველას. დედა, შენ ბავშვებას ვაკონებ ხოლმე. ანუ მანდაც ხშირად გიბარები, ხო, მასალებლები სკოლაში? ხო? არა დედა, თქვა ეგრეთ უნდა არ არის საქმე. დედა, მომისმინე ჯერ თუ არ იძინებ. მოდი რა სახლში მივალ და დაგირეკავ რა. კარგი შილო, ხო იცი ასე ადრე ვერ ვიძინებ და დაგელოდები. კარგი დედა, დროებით. ხო, კარგი, მიდი მაშინ დროებით. ო, ქუთაისო, საქართველოს დიდო ალაგო. ყველა ქალაქზე უძველესო მამა ქალაქო დავყურებ შენი ისტორიის ფურცლებს გადაშლილს აქ უმღერია სიყვარულზე ბესიკ გაბაშვილს დავყურებ შენი ისტორიის ფურცლებს აი აბიჯო, მე რამდენი თუნდა მეიხარო შენ რაც მოსულიხ. ამდენი ხელი შეძაგე, ბრად იმ დენჯერ. რაც დენს, ერთი გამაგები. ეიღე ბიჯო, შაშის კარი წამოდი. მოცადე ბიჯო, შენ მაგდენი როგორ წოდნო და იჯდებოდი აგერ ახლა, მაგერ კი არ იდგებოდი. კეგე ექცევა, ბიძია და მიყურე მე. მოცადე თქვა ბიჯო. ვა, ნანუ. ნანუ გამარჯობა. გამარჯობა. დილამშვიდობის მიჭებო. და ბეშია იღე რაც ხაი იყო. სა დამბო ფაშობი ნანუ ელოდები ძმას ვაი მე დედა რა შვები კი არა დილის 6 საათზე ნუნუმ რო დამჭხავლა არიქა ბავშვი ჩამოდისო რა უნდა ვაჭამოთო და ამატყავა საწოლიდან და ყველთან გამოვხიზდი ბაზარში ბიჭო აღარ შემი ნუნუ როგორს ფანაირად ვერ ძიზავდა ხა ფაქტურად მაგის ხელშია გაზდილის შვილივით უყვარს და გაზდილიც და 2 წელი არ უნდა ხა ნუნუ ნუნუსთვის ახლა 2 წელი ბევრი. 2 წელი ბევრი. აბა 6-იო. ბევრი რა გადარჩა. შენ მამუგიას ერთად ხარ? ხო, ბიჭო, ის ვერავფხიკეთ დილას როგინიდან და მე მგონი ძინავს ის. აი, აი ძინავს. ბიჭებო, თქვენ დახტებით, ხო? ჩვენ რა, რა სვიზა. ჩვენ მზად ვართ რა ფაქტიურად. ხო. პრესო ბიჭები არიან წასულები, მანქანას გარეცხავენ, მოულენ და გავგაზავთ ეგრევე რა. ჩვენ დაველოდოთ ახლა იქ ჯობია ახლა იმის ლოდინს დაღლილი იგი იგი. კი, მასე ჯობია ბიჭო, ისედაც ისეთი გაღიზიანებული და გაგიჟებულია. ხო იცი ბიჭო, რამდენჯერ სახელი გვარი, ფეხიზომაც შეცვლილია, ისეთი მდგომარეობა გვაქვს და პასპორტი, რამდენი დოკუმენტები გაკეთებული, საბუთები, ყველაფერი და ახლა კიდე დეპორტი გაგიჟებული იქნება. არა, უშენ ნანუ, ჩვენთან არის ადგილები დისტრიბუციაში და დავაწყევი ერთ უინდა მუშაობას პრესეილერად. შენ აღარ მოწიო ვიო მეტი რა იქნება. მაგი, რავი შენ ხო შემეგარი ხელში? არა, მაგი აქ გამჩერებელი არც მომუშავე არ არის და წავა მაგი აუცილებლად. აბა რა სიძავს რა გააჩერებს, აქეთ გაგიჟდება ერთ კვირაში. წავა, წავა. იო, 40 წელია გერცხოდე ერთ კვირაში ან ერთ გაგიჟდება. შენ დაალაგებული გონე ვერ შენ თავი ბიჭო? შენ რაგი, დავიორგები ერთ დღეს. კაი ბიჭო, დასახვედრები ხართ, ამ გაგამწარათ მართლა. გამოგივიდეთ მართლა და მართლა. ნანუ, აგენს აგატანიერდი ვარ ხო ისე წელი გასმიშობა. არნი და დავანებე თავი არ დააგვიანო და. გადევი ერთ წამს, გადევი, დადევი მე ის ერთ წამს. გამოდი ბიჭო, გამოდი წელით კი ვარ შენ და არ დემეშალო გზაში რომ წეიღე, აგენ ჯანზე ხარ. რაც გაქვს მაგია და. ბიჭო. ესეთი ამბებია ჩემო სიხარულო. ზაფხულში დასასვენებლად რო წავლეთ, მე ხო შვებულება მეკუთნის და აქედანვე ნერვიულობს კელი. რამე შველება ის ერთი თვე ჩემთან ერთად რო არ იქნებიო. ძალიან მომეჩვია ეს პატარა. ხო იცით, ქართულს ვასწავლი ცოტა-ცოტას. ოიცეთ, ქართულს ასწავლი რას ნიშნავს? როგორ ასწავლი? არა
ყველაფერი დედა მარტივებს გამარჯობა როგორ ახარ მადლობა და ისეთ რაღაცებს კარგია დედა მე გამოადგება და ეგ იქნება ამერიკაში ქართული ისწრება შენ მენუ დამცინი არა შენ თავს ვიცავა რატო გეუბნები იცი ისეთი სიხშირით მოვდივართ მაგეთ ცოტა ხანში მეგონი ის ამერიკელებზე მე და ჩვენ ვიქნებით ხოხდები ვაიმე დედა მომისმინე. ხო. მაგ ჩამოსულებზე გამახსენდა. ხო გითხარი ნანას და ჩამოვიდა აქეთ მაგული. კი, მომიღები ეგ მახსოვს. ხო და დაიწყო მუშაობა რაღაც სამშენებლო მასალების საწყობში. მისი ახალი ჩამოსულის პირობაზე ნორმალურად გამოსდის დღეში. ხო და გუშინ საწყობში ვიღაც თანამშრომლებს შემთხვევით ბეჭი გაუკრავს. მოტრიალებულა და აი ამ სორიო უთქვავს. ამა ხო არის ის ზუენა? ხო და ანდერსონიო გაუქია და მე მანა კაცე. კაი, კაი სიმონ, მასე თუა? ბიჭო, ჩვენი ძმა კაცი ჩამოდის და მანქანით მინდა და აეროპორტში ჩარბენ. ბენზინსა ჩავასხამდით, ახლა ისე კი არ გვინდა კაც. კაი, კაი თუ იჩალიშე რამე. დაგვირეკე. რა? მუშაობა ფოთში ვარო დღეს. ყოველდღეც რო ხარ, დაროჩე, რა ვიცი, სიმონ, მამაჩემი რომ მოდის სახში საღამოს ბანკანის გასაჩერებელი ადგილი არა, არსად მაგის დედაშო ვეცი და ახა გაწყდას უყველა. მე მოდი ბიჭები და იტყვი რა ხარ, ვინ მეცადო ფაქტს. დარო, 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 აი გითხარი რაც გამახარ. ვაჰ, ბიჭო, ბენზინის ფული ვიშოვეს, მოვა რესტორნის ვერა. აი, რა, ის გამოვარდ. კარო, შე რევაზიას გამოვარდვი, სიმამრის ქიმიოთერაპიის ფული ქონდა და ამჭირდება და იხმარეთ. ო, მაგრამ რა, მაგრამ რაგულია, საბასიცა. აია. აი, ესე იგი. ბენზინის ფული არის დარჩა რესტორანი და მანქანა, სიმო. კი, ბრატ. რესტორანია დასაჯავშვით თან ნისია, სიმო და თან მალე, ბრატ. რომელს გაქვს კონტი? ამე რა თუ ვიღაც ხო? სური. შეიძლება ხარ მამბავში. მე ვიგითხები? ხო რა, აი. მე დამივიწყებ რა, აი. რატო? რა რატო ვი? შაბ შობას თავზე რომ დაიმხვეთ რესტორანში და მე დავაწერეთ ყველა ნისია. ერთი ლარი ვინმე მიუტანთ ვიგაც? ბიჭო, გამოგიტანთ ერთიანა თქო რა იყო? მე, ბრატ, დამივიწყეთ თქვა გითხარი? ნომერი გაქვს შენს? ადეგა დურეთ. ბიჭო, ნომერი კი მაქვს არა, ეგაჩავე ამისი რაღაცაზე სიმონ და მომავალ. შემეთავ, ბრატ, მე ვერ დავრეკე. დათუნდა. ო. კაროჩე, დაურეკე? რე? დაუწე ლაპარაკი და მე გოუგზელებსი. აი, იცა ზღა. ახლა დაждდა ამის დედა ვარე. რაგეინე. ვილადია, დარეკე, რა შენ ზმურად? აუს ამახსოვს ახლა მასეზეピდა ნომერი. აგე ბრატ, ნომერი აგრებილია დოურეკე და ელაბარაგესი. მერი აგრებილი თუ დოურეკე, ბანაში. ბიჭო, შე ქართული არ გეს, მის არ ველაბარაგები, კაც თქვა და რაფერ დოურეკო, ბიჭო. აუ, კაროჩე რა, მე დავრეკავს მაო. შე გაგიმარჩიო. ოღონ ზმაო, რო ვეთყვი, უეჭველი ზმაო, უნდა გავუსტუმრო. დი, და რო ვეთყვი, წყალი არ გადაცდება. აი, რა უთხრა, ზმაო მითხარით. კაროჩე, ტყვილი რო არ გამოგვივიდეს, სიმონ, ერთი სამთვეში გამოგიტანთ რა. კი, მე ვიყვი. მე ბას, მაო გამომრიცათ, რა? რა რატო? შეჩემ, აი ბიზაშვილი კი არაა, ჩემი სამითო რომაცადოს. აი, მაშინ ზეგდილამდეთ ხო? უეჭველი. უეჭველი. რა, როის მოგვითხოვე? უეჭველი, რა? ვრეკავს, მაო, უეჭველი, ხო? ჩვენ. სამ დღეში. რატო? ალო. ჯუსტანი გამარჯობა, ჯუსტანი. რაზე გაწუხებ, შენ გეხოთოლე, ბიჭო, ზვაგაცი ჩამოგდის და ბიჭო, რაღაცა მე მინდა და იგი ხოთე. აი, შესაცყალო რა ყველა ფრის. კარგია, ესეც მოგვარდა. აი, ახლა მანქანის რა ვქნათ, ბიჭო? მე რას მეკურე, შენ რომ მოგეგავებია, მაგი? ბიჭო, მე კი უნდა მოგვარებია, ბრატ, მაგრამ ქოჩიას იმედი მქონდა, სიმონ და იგი სოფელში წასულა ბებიამის მოზვერს წოუცებია და ფეხი არ კოტეხილი გონია. ბებიამის რა ფეხი მოტეხილი? ხო. აი მისმას დაურეკა. მისმას რაია ქვისგული კი არა, წაყვა იგი სოფელში. კაროჩე, ბიჭებო რა. მოგვარდით. შენ გაგიმარჯოს ბრატვე. ოღონდ ძმა. ხო. ნახევარი მივდივართ რესტორანში, ნახევარი მივდივართ აეროპორტში. ხო, ყველა რესტორანში. კაია, ესე იგი ყველაფერი არის ზა თითქოს სიმონ, ერთი დაგჭა მანქანა მოსაგვარებელი და რა უქნათ ამის? Ha ha ha!
შანსი არა ძმაო კაცი მუშაობს დისტრიბუციაზე და ვერ ვეტყვი მე მაგას იმ ეი რა გარი რაცა ვიდი გინდა შენ რადი ეს რა ქონიანი გამოგზავნე რასკავს მე ახლა ღირსი არ არის წავიდე ბაზარში და სახეში მივაყარო ეს ყველაფერია ნანუ კიდე შეცადგოდა თვალები ვერ შეხედე რა სიდულობდი დედაო მამიდა სადაც გამიშვი იქ ვიყიდე მარჯვენა მხარეს რომ მაღალი კაცი დგა იმის გვერდში რომ მსუქანი კაცი დგა და კვილი ახდა იმასთან მიხედი ხო დედა მაგასთან მივედი მე რა უთხარი შვილო მე უთხარი ნუნოს მიშვილი ვარ მეთქი როგორც დამარიგე ისე წავედი და ისე უთხარი ალბათ ვერ გამიხსენა დედა რა ვქნი მერე ჩამოვა აგე შენი ძმა და მოთხოვეთ პასუხი სიმა შე დაწყნარდი ცოტა ნეტა შენ წაყოლო და შვილო ასე ხوار მოგვატყუებდა კარგი რა ნუნუ სად უნდა წავყოლოდი ძილის მორიგეობა არ მიწევს და ძილის საშუალება მომეცა კაი ბაზარში არ წამომყევი აეროპორტში მაინც წამოსულიყავი ბიჭო დახვედროდი ადამიანს რა თუნდა დახვედრა სკოლიდან ხوار გამოდის ნანუკა დარეკე დედიკო და გაიქე ბიჭები წავიდნენ დასახვედრა თუ არა დედა მამიდა დილიდან მზად არიან ის ბიჭები ყველა ოი მაგას ვენაცვალ რა მო ყველას უყვარ ჩემი ბიჭი ყველას უყვარ შენ გააჩერე ბიჭო პირი და ენას და პირიც ორივე რომ იემხვე ამ იმას რა ქვია ნამცხვარს რა გამოვიტანოს უბრაზე მამკა მაგა შენ ჭაპჭაპ მე კიდო მაკიდო გენაცვალე მამიდა მიყვარხა Savia, mi fila tu mo fila. Gawa. Ara, rato ke gitkhebi, ti taksi khoaru da meti. Armina, chemizma, armina taksi. Misi arzakhudze, mani chorsi davi age da khos. Anu elode vimes. Ara, imto ke gitkhe ro tqularu ar gakhide da gvzavrial da kvarko, ke shemogevle. Armina, mo al da kargo, gvzavri da ars klieni, tsadi, kamale. Aigi, bazono. იგი თუ დაგჭირდი აგერიქები ახლოში ნიკოლოზი იკითხე დასაკარგი კაცი არ ვარ ნიკოლოზი ხო გადაცვალე მიწერია უკვე შეგეხუტულე ალაშ აა არის ვიძე არა შაბუ აუ გულო ხოტო აა აიო რაიქო ბიჯო ხამროგი და ჟამოგასარეთ ბიჯო ასლოგი და რა ვერ ამოდი ბიჯო ნელავი არეთ ბაშო კამერებია ყველგან ვაფშე 10 დათაშვები 10 ჰე ახლა რა უკშა დაწევიდე არა არა ვიღოთ ჩავიღოთ ბიჯო ვიღოთ ვიღოთ მაგა გამინდა და გამინდანი წავიდე აბა რა უნდა ხო შეკარგზა ხო სადავი მანქანა რაგერა საერთოდ ე წავედი წავედი წამო ჩვენეთ რა ამოდი ვიდი რა ხდება მომაში წავიც ბრატ რაბერას დახდობა ისე ვარცი ესე იპატია კი ზოთა გეშარები რა შევეგებ როგორ ახარ კარგა ჩემ არა მიშოს ვარ დღეს მართლა აი მთელი დღე დედას ვიცავარ ქაოსი იყო სამსახურში. შემთან და მთელი დღის განმავლობაში ვერ შეგეხმიანე. როგორ ჩაიარა თქვენ აბა მომიყევი. რავი, სტანდარტულად რა, დილი სამსახურში ყველამ დააგვიანა, მენეჯერმაც უკვე მიასე თქვა რომ ეს ბოლო შემთხვევა იყოსა და ასე შემდეგ რა. ხო მართლა კორპორატიულს ვაპირებთ.
შეყვარებულებით და ოჯახებით და შენც უნდა წამოხვიდე. რესტორანშია? ჯერ სადაროვით, მაგრამ გასვლას ვაპირებ ცადმე. გეთყვი. ო, კარგი, ნახოთ რა. გამარჯობა. გამარჯობა. მენიუ არ გვინდა, ორი ამერიკანო მოგვიტანეთ. ახლა ვარ მოგარტოთ. აჰა, მადლობა. ხო და მოკლედ გოგა. ხო. რა იყო? რაზე? რაღაც დააკვირდი და ნახტევ. არაფერი ისე ჩემთვის. კი, რა მითხარი ხარ? არა, არა, არაფერი. კი, ხო იცი რა არ შეკეშები და მითხარი რა. არაფერი, აი უბრალოდ აი ანუ ეს ვარდისფერი ულვაში ანუ რა უკვე ხშირად ხდება თვალში, ანუ ახალი ტრენდია თუ ანუ ვერ ვიგებ, ანუ რა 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 რაო. და რა შეგაინტერესებს? კი, დაანებე რა თავი რა. არა, ისე აი უბრალოდ ანუ გამოხატვის რა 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 საშუალება. ანუ რას გვეუბნება ავტორი ამით, რომ რა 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 მინდა? ანუ ვერ ხვდები, რატო გაღიზიანებს ახლა ეს ყველაფერი? საიდან მოიდან რომ გაღიზიანდა? კაი, ხა გაჩერდი როგორც კი დაინახე ეგრევე სახეზე დაგეთყო, რომ მაგრად არ მოგეწონა და. ეხა მეწონა და არ იქა გავგიჟდი და დედა ეს რა ვნახე და მედი უკან მოაბრუნე ეგრე არა ვარ, მაგრამ დავაკვირდი რა. იდეაში ხო მაგასაც იმედი აქვს ეგრე რომ ყურადღება მიიქციოს. კარგი დაიგე. არა, არა, ერთ ძან, კაი, არა, მართლა მაინტერესებს, ანუ რატო გქონია რომ ყურადღების გამო აქვს? ვერ ხვდები. მაშინ ჩვეულებრივად ხო შეიძლება და დაეტოვები. არა, ხო, მესმის, მაგრამ იქნება უბრალოდ ფერში მოწონს. ეგრე რა შავი ფერი არ არის თო, ანუ ვერ ხვდები, ანუ აპატი რა შეიძლება ისე. ჩაგერთო ხო ისე ქუთაისური. მე რა შუაშია ჩაგერთო ქუთაისური, აი რა. მე ქუთაისი რა შუაშია ჩვენ საუბართან ახლა ვერ ვიგებ. ანუ ყოველი რაღაცა კონფლიქტის შემდეგ ქუთაისური ჩაგერთო, ანუ რა. ანუ ერთი წან. რა გინდა? ხო, ავდგე და წავიდე, ხო? რატო მიდიხო? ანუ რატო მომიყვანე? ხო, რა ჩვენ გველაპარაკა ჩვენზე და ჩვენს მომავალზე და ასე შემდეგ და რა შვებით? ახლა განვიხილავთ ოფიციანტის წვერს. ძალიან დიდი მადლობა რა. კარგი. მართალი ხო? აპატი. აი, კაი ხო, კაი. ინებეთ. მადლობა დიდი. მადლობა. რამის? კარგი გადაწყვეტილება. მივესალმა. კიდევ რამეს ხომ არის? არა, მადლობა თავად. სასიამოვნო კლასი. მადლობა. აჰა, რთული იყო? ერთი წამ. ჯერ არ დალიო. რატო? დღეს თორე არ გადამიღია და არ დამიდია და უნდა გადავიღოთ. აუცილებელია? კი. მომზადე? გაიგიმე? გაიგიმე. უფრო გაიგიმე. გაიცინი. მადლობა. აშა გამიღე, და მაგრამ. აი ვაცხ. ეი, აი, სანაკ დესტალიტო არ მომახანა. აი, რა უქნავ რა, მინდოდა გოჩი ეს მანქანი წამოსვლა, მაგრამ ბევრი ამის დომტრევია მოძლეს, სიმონ და მაგან დამისაძმა მოხიეს სოფელში. მომენ მე მეამ, ესე მამაზე და თამილა? ხო. აუ თამილა მაგარი ხალია, მაგან მომასე, მაგარი, ესე სულ არიანზე მაჩუქნიდა მანდარინებს. ალილოზე, მოთავილ. ეი, კაროჩე რა, სემოთ გელოდებიან ბიჭები რა და შენზეა დამოკიდებული გოჩი თუ ტიკანი. რა ის ოჯახი ტიკანი, შენ ნორმალური ხო? ბიჭე, აგინა, შენ ხო გამითეთრე სისკრი. ნუ ამნახო, არჩევი, ამნახო, ამნახო ასე. ბიჭო. წამოდი ახლა ზემოთ ჯობია და მე მიდი მამიდაშენ და თან დაისვენებ, დაიძინებ და მოისვენებს, მაო რა. ეს, ვიჯო, ეს, არ მინდა რესტორანიდან დალებები, მივალ, შევა, ნულოს ნახა, ყვა, 10 წუთი და გამოვალ გარეთ და მე დუგი და მე ვიგისე ყველაფერი. შენ თვითონაც ხო იცი სახში რო შეხვალ ნუნუ ახ შენ 10 წუთი არ გამოვიშო, რა და. ზევით გავანდა გელოდება. წევიდეთ, ევიდეთ რესტორანში, რა. 10 წუთი რა პრობლემაა. ნახე, ბიჭები და წადი მე სადაც გინდა. აი ასე, მაგი არ მომისმინე ახლა. დონე გამაგეს და გამოვიდეს ყველა გარეთ. მე ხარ მაგალა შევსვედი არა რა დალევა და ის თავი ახ. ფუტუ ფუტუ თავი არა. არა, მივიდეთ და თან. თამა. აზარი არა, შენ რასიდან წინდაშდებ ხო? აი წინდაშდებ, ბიჭო, აკნა, ვედევიდეთ ყველა. სადა? იგან 320-ზე და ასორინო. ჩავლააგდით. ლაშ. ჩვენ უკან გამოყვებით რა გადაუხდით? გამოყვე, ბიჭო, გამოყვე, უკან მარა. მომისმინე ხარ იმის დოურეკე. მე იგან შემოსული არა ვარ, იცოდე. აი ზალეო. აი ბალეო. ანუ ვალიდანტო
დამისხი. მეორე მეჩქარება ხო ესე. კი, კი, მახსოვს ყველაფერი, მახსოვს, გავდა შენ. კი, ჩემი ძმა, ყველაფერი მახსოვს. რა ვარ, შენ გულს გოუხარდება, ისე იქნება ყველა. შენ შემოგებლე, რაზეა, აბა. აბა, სვენ აიღოს და გაგონება. ჩემო, მეგობრებო, თქვენ გენაცვალეთ. მივიხვდით ალბათ ახლა განსხვავებული სასმისი რომ მოვითხოვე. რას ადგერძოს დავლოცავ და რას ვიტყვი, მივიხვდით ალბათ, ხო? მე მინდა დღევანდელი ჩვენი თავარი მოქმედი გმირის, ჩემი ლაშა გაბუნია სადღეზელო დავლიო და ოღონდ ერთი წამით სანამ უშუალოდ ჩემი ლაშას პიროვნულ მახასიათებლებს მოგიყვებით მე მინდა ერთი გაიგაცი მევიგონო კაცმა რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა ჩემი გაბუს ჩემი ლაშა გაბუნიას კაცად ჩამოყალიბებაში და დღეს რო არის ეს კაცი ჩვენ გვერდში დიდი წვლილი არის იმ ადამიანის და მე მინდა იმ აი კაცის ოქრო ადამიანის მოსაგონარი დავლიო ვინც იყო ჩვენი ლაშას ბაბუა ჩვენი უფროსი ძმა ალისტრახოვიჩის მოგონება გადავიდა და მაგას და დღეს ლათელი ალისტრახოვიჩი და მოგონება იყო პოლიცი მეხარება აქი და ყუჩი დღეს მომდა იქით და გეტყობა გები გეჯო ყველაფერი მაცალი ამ წუთში დაგი ყველაფერი ვიცი შენც ჩემი ძმა ხარ ბატონებო ბატონებო ალისტრახოვიჩი ახლა ბევრს აღარ გავაგზელებ უბრალოდ ერთ სიტყვი რომ დაადგეს ლათელი იმერში და კიდე შეუთვალოთ აქიდან მოგონება რომ ავნერ სიყვარულის კაცი დაგვიტოვა და ცარიელი გულით და სულიერვა ჩემი ლაშაია გაბუნია და ლაშაია გაბუნიას ვაძღირებ რა მე რას გეტყვით იცი აი თბილისში რომ დამიბარონ ახლა ჯავახიშვილის უნივერსიტეტში და აი ქართული ენის კათედრა რო არის აი პროფესორება რომ დამიბარონ და მითხარ რომ სიტყვა მეგობრობაო გადევიდა ხმარებიდანო და რა სიტყვი ჩაანაცვლებდი? ლაშაია გაბუნია თქვა ვატაკე მეგრევე და გამევიხურავ კათედრას და ჩამოვალ ახალეს, ვაო. შენ გენაცვალე ჩემო ლაშაია გაბუნია. ჩემი ძმა. რა გინდა ბიჭო, ძლიც გნახეთ, არ მალაპარაკებ თუ რა გინდა ბიჭო? მამინაროვის, მოდი მოკლე თქვი, შენ შემოგევლე დანარჩენს ბიჭები დავამატებ. თქვენ გენაცვალეთ და თქვენ შემოგევლე ყველას მე თქვენი ჭერიმე ბიჭებო და დავამატე. ჩემ გაბუნიას გავამატე. ბიჭო, შენ რო ჩამოდიოდი? ვიჯო ახალა ორი დღე ვიყავი დასვენებული ბეტყვი შეხვდები თქვა და თქვენი გადამგიდე ბიჭო ამ მოზაიკისავით აწყობილ გვიც დამიშლით რო გაგვიდები და გოუბარჯოს გაბუნიას და ევიტაცოთ საძერძელო კარგად მეყოლეთ ყველა კარგად იყოლე რაში გაიო ბიჭო აი რაი ვიყავი დამამეფეა აუ შენ გულზვენაცვალე ხაშაია აუ რაგონის კაცი ხარ შენ გეხუტუნე ჩემი ძმა ევიტაცოთ საძერძელო თქვენი ჭერიმე გაგიმარჯოს გაგიმარჯოს ჩემ ძმას გოუბარჯოს ლაშაია გაბუნია გაგიმარჯოს ჩემი ძმა ლაშაია გაბუნია გოუბარჯოს გაგიმარჯოს ევენდაო რა არის ეს? რა არის ეს? აგიმარჯოს. აგიმარჯოს. ნუკა. მოდი მოვიშვენე დაწექი აბა დაისვენე. ჩო. მოვიდაშვენო. არა, ეგ მოუსვლელი. მოწუხდე. არა, რა შეწუხება, მოდი მოვიშვენე. კაი. კაი, დიდი მადლობა. გენაცვალე გაბუ ზურია ხაზია ე ბიჭო ზურია ხაზეო ბიჭო აჟა აი აჟა გენაცვალეთ ბიჭო
შენ ცრემლებს ონაცვალე, ლაშაია გაბუნია, შენ გეხუტუნე, ბიჭებო! აი, ამ ცრემლების საღერძელო მინდა, თქვა? და მე მინდა ჩვენი ემიგრანტების საღერძელო დავლიო, ხალხო. ოჯახი არა, ემიგრანტი ვარ ყავდეს და ყველას გაუმარჯოს. ახლა ისია საქმე. ან წასულიან, წასასვლელთა გამზადებული და მოდი ჩვენი ემიგრანტების საღერძელო იყოს. თქვენ გენაცვალებთ და დავიდა ბიჭებო! Да да ецина. Ис хаджапол чапрот. ერთ გაცხელებას აიტანს კიდე. მე რე არ ვიცი, ალბათ გადასაგდები იქნება. მამუკა. მაქშენი ნერვები. ო, кай, кай. მე მინდა ეხა ჩვენი ოჯახი დავლოცო. გახარებული ყოფილიყავით, ღერძელი ყოფილიყავით, ჯამთერად ყოფილიყავით და შენ დაგლოცავ შემოსაყვარელო. ნუნუკა მამიდა, შენ გაგიმარჯოს ღმერთმა. ჩვენი შეკრების მიზეზი, ლაშა მინდა დავლოცო ეხა. ლაშა ადექი, მოდი შენ გენაცვალე. დალოცვილი იყავი, ჯამთერად იყავი, ბედნიერად იყავი. თუ რამე წენა არის ჩვენ შორის, დაგვევიწყებიოს და ახალი ფუძლიდან დაგვეწოს ცხოვრება. შენ გენაცვალე, მე და ლაშა ეხა ვაქნანგურს დავლევთ. მოდი ლაშო. ძაან ხوار ხარ აღადავებული შენ. დარეკი აბა, სადა ამდენი ხანი დამიბნელ და თვალებში მშია. დავრეკე და 10 წუთი მოვალო და რამდენჯერ დავრეკო. შენ რო დარეკე მაშინ 6 იყო, საათი ეხა 9:30-ია. თავის თვალებში დამიბნელდაო და საათი კარგად შეგიმჩნევია. დარეკე, რო გეუბნები, დარეკე დამიჯერე. მაგას აქედანაც გაადეპორტებენ. უფ. დედა რა გავქნა, პლედი სად არის ნეტა, ეს გაცივდება ახლა. უფ. ჩემი ამენა ხა იმან აბა რიგები როდის მოგზანდებია ახლა დედას მისცემ არა ტაქს ვაჩერებ ხა ტაქს ვაჩერებ
და შენაც მისცევარ უაშერებს ჯდები და მომდივარ სტაში. რა მოთხრათ ხო ბა? ბავში ბა არდი იზინოს. მიდი ჩემთანაც გაფიქრე, ჩემთან ისევ სადაც ხი რა. ჩემს ავტორო მოვიდე ადალიო, არდალიო, შეუპატრონო, ხო შეგიძლია მარიო. დღეს ჩამოვედი ჩემი ძმა გერმანიიდან. დღეს ჩამოვედი, ვიდრე მეთქი მამინაჩეს ნახავდა, ამინახია ორი წელი არის. და გაწობილი მომალი ხალხი მომდა. არა, გამხდენ ეგენი ჩემები, რაღაცე რესტორანი, რესტორანი. ვერ დავლოდი, არ შეიძლება ხალხის ნახვამდე. არა, უნდა დალი. შემათრია, შიგი გავლე. გავლე არც მამინა ჩემი ამინახი, რა გამა გავგაზო თბილისში. ბოში, მინაძება სიგიჟები, ბოში, მამა ხო შანსი არა. აგასე რასაროს მამა. თბილისში მიდივა ჩემი ძმა. პრობლემა არა, ფულზე არაფერი. ეი დავით აღმაშენებელი ზეთა, რომ მივარ. კარი ხედი, რა გიგეთქვი, საცხოვრო გიბლანაზე არა. ეი ბენ დღეს ბავში ვამნახო გავგიჟდები, ეჯო თქვენ ძალიათ, თუ გარე ხო გეუნები. შემიძლია. ერთი ხანი შეუხვი ორი წუთით მომას გამიძე. ორი წუთი შეუხვი, ო, შეუხვი, ო, გენას. აშღერებულაქ მრავალ ჯერა გაგისქნარი არ დახშობიაქ სიმღერებს არასდროს კარი მე დუდუნება სიამაყით ახლაც რიონი მე აღუზარდეო ჩემს ნაპირზე გალაქტიონი მე ნებასია მაყით ახლაც რიონი მე აღუსარდეო ჩემს ნაპირზე გალაქტიონი